თავისუფლების კითხვები დღეს არჩევნებზე იქნება, განმეორებით არჩევნებზე. ჩვენ წინა კვირას ინსტაგრამზე ვიკითხეთ, რა იცოდნენ მეორე ტურის შესახებ რადიო თავისუფლების მიმდევრებმა. აღმოჩნდა, რომ უმრავლესობა მიცოდა, რომ თუ ვერც ერთი კანდიდატი ვერ გადააბიჭებდა, 50% არ ბარიერს კიდევ ერთხელ მოგვიწევდა არჩევნებზე წასვლა. და ის სწორედ ასე მოხდა. საბოლოო შედეგების გამოცხადებიდან ორ კვირაში ცესკომ მეორე ტურს დანიშნავს. არაუგვიანეს 2 დეკემბრისა. ამ ცდაზე უკვე აუცილებლად გავიგებთ, ვინ გახდება პრეზიდენტი. თუკი კანდიდატები თანაბარ ხმებს მოიპოვებენ, გაიმარჯვებს ის, ვინც 28 ოქტომბერს მეტი ხმა დააგროვა. მანამდე კი ქვეყნის პრეზიდენტი ისევ გიორგი მარგველაშვილი იქნება. წელს პრეზიდენტ ბოლოჯერ რჩევ, შემდეგში ამ ფუნქციას საარჩევნო კოლეგია გადაიბარებს. განსხვავებულია პრეზიდენტის პოსტზე ყოფნის ვადაც. ინსტაგრამ მომხმარებლების უმრავლესობა მიცოდა, რომ მომავალ პრეზიდენტს 6 წლით ჩავაბარებთ პოსტს ნაცვლად 5-ისა. ინსტაგრამზე დაინტერესდნენ, ვინ შევიდოდა საარჩევნო კოლეგიაში. აი პასუხიც. ეს იქნება 300-წევრიანი ყრილობა, რომელსაც პარლამენტარები და აჭარისა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკების წარმომადგენლობითი ორგანოების ყველა წევრი დააკომპლექტებს. ისინი გამოავლენენ ახალ პრეზიდენტს, რომელიც არ უნდა იყოს პარტიულ თანამდებობაზე. მას მერე, რაც ახალი პრეზიდენტი დადებს ფიც ძალაში შევა ახალი კონსტიტუციის ნაწილი და პრეზიდენტის უფლებამოსილებებს კიდევ უფრო შეამცირებს. პრეზიდენტს ისევ შეეძლება მაგალითად ქვეყნის წარმოდგენა საგარეო ურთიერთობებში, ის ასევე შეიწყალებს პატიმრებს, გასცემს მოქალაქეობას და არიგებს ჯილდოებს და ასე შემდეგ. ერთი კვირის წინ საპრეზიდენტო არჩევნებში ამომრჩეველთა აქტივობა დაახლოებით ისეთი იყო, როგორც წინა საპრეზიდენტო არჩევნებზე. უბნებზე ამომრჩეველთა ნახევარზე ნაკლები მივიდა. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ პრეზიდენტი ასეთი მაღალი ლეგიტიმაციით ბოლოჯერ დაიკავებს პოსტს, მეორე ტურზე მისვლაც არანაკლებ მნიშვნელოვანი იქნება.